შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირთა უფლებებისა და საჭიროებების თემაზე ჯანდაცვის სამინისტროს სოციალური მომსახურების სააგენტოს თანამშრომლებს სემინარი ჩაუტარდათ. კურსებს ხელმძღვანელობდა არასამთავრობო ორგანიზაცია კოალიცია დამოუკიდებელი ცხოვრებისთვის. სემინარს სააგენტოს დირექტორიც ესწრებოდა. სამთავრობო სექტორს შორის ფუნდაციის პროგრამა ინვალიდობის გაცნობიერება და ეტლის მორგებაც ეს ინდივიდუალური მიდგომების საკითხებია, ინდივიდუალური მიდგომისა და ჩვენ ამაზე ვისაუბრობთ, როგორ უკეთესად შევთავაზოთ სერვისი, როგორ უკეთესად დავიცვათ თითოეულ ინვალიდობის მქონე პირთა უფლებები. სოციალური სფეროს ერთ-ერთ მნიშვნელოვან გამოწვევას და ამოცანას წარმოადგენს შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირების სრული ინტეგრაცია საზოგადოებაში. ეს შეეხება როგორც ბევრ ინფრასტრუქტურულ პრობლემას, რომელიც კიდევ მოსაგვარებელია ჩვენს ქვეყანაში, ასევე სხვადასხვა აქტივობებს, რომელიც უნდა იყოს ხელმისაწვდომი ამ ადამიანებისათვის. სოციალური მუშაკებისათვის ერთ-ერთი მოვალეობა არის, რომ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ადამიანებთან იმუშაოს. აქედან გამომდინარე, რაც უფრო მეტი ინფორმაცია გვექნება ჩვენ მათ შესახებ, მათი საჭიროებების შესახებ, ეს ჩვენს მუშაობის ხარისხს უფრო მეტად აამაღლებს. ამიტომ ასეთი სემინარები ძალიან მნიშვნელოვანია.